დილა მშვიდობის. მოკლედ ვმუშაობ. ვიცი ეხლა გაცილებით სხვა პრობლემები გვაქვს, ვიდრე ეხლა ჩემი რაღაცა მუშაობა და ამბავი, მაგრამ სხვა ქვეყანაში ვარ და ვიცავ ჩვენი კულტურის ინტერესებს, ასე ვთქვათ რა, მოდი. და გაცილებით, კი არა და ძალიან სასიამოვნოა, როდესაც აი ამდენი ხალხი, აი ამდენი ადამიანი. ეხლა გავიდნენ მაინც და მაინც. მოკლედ ბევრია. ცდილობს, რომ ქართველი დრამატურგის პიესა, რომელსაც ახორციელებს ქართველი რეჟისორი, ხელი შეუწყოს და კარგი სპექტაკლი გამოვიდეს. ძალიან მაგარი თეატრია, მინდა გითხრათ. ძალიან მაგარი და როგორც ყოველთვის ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ქართული ხელოვნება ყველგან და ყოველთვის იყოს პირველ ადგილზე. მოკლედ ჩვენ მაინც გავიმარჯვებთ..